მოგესალმებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. მოდით ვნახოთ დილიდან ესეთი საინტერესო თემა, თუ რა საჩუქარს მოგიტანთ დღევანდელი დღე. რა გაგახარებთ? რა სიურპრიზებით იქნება დღევანდელი თქვენი დღე სავსე? რა კარგია სხვათა შორის, აი ცეცხლოვანი დღე გექნებათ, ახალი სურვილებით სავსე, ვიღაცა სტილში იცვლის, ვიღაცა გეგმავს მოგზაურობას. დღევანდელი დღე მოგცემთ თქვენ თავდაჯერებულობას, პირველ რიგში საკუთარ სურვილებში, საკუთარ მიზნებში, საკუთარ გარეგნობაში, პიროვნულობაში. სხვათა შორის გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ დღევანდელი დღე იქნება დატვირთული სასიამოვნო შეხვედრებით, სასიამოვნო ამბებით, საჩუქრებით. პირველ რიგში, იცით რა არის, საყვარელ ადამიანთან შეხვედრით. ასევე თქვენ, ვინც ჯერჯერობით არ შეხვედრია საყვარელ ადამიანს, აი მთელი დღის განმავლობაში გექნებათ საოცრად შინაგანი სისავსის შეგრძნება, სიყვარულის ენერგიებში იქნებით. კი, ჩემო კარგებო, საჩუქართან ერთად, მოლოდნელ შეხვედრებთან ერთად, აი სასიამოვნო ამბებთან ერთად, ხო, აი დღევანდელი დღე მოგიტანთ დადებით ემოციებს. რაღაცა ჩუმი სიხარულით სავსე იქნებით. ჩუმი სიხარულით სავსე იქნებით. ვინც ფინანსურ დახმარებას ელოდება, აუცილებლად მიიღებს. მოკლედ, დატკბით დღევანდელი დღით, იცით? ახალი შესაძლებლობების გახსნის დღე იქნება. აი, იყვავილეთ, იბრწყინეთ, იკაშკაშეთ, მიეცით თქვენ თავს უფლება ოცნების, მიეცით თქვენ თავს უფლება იყოთ ზოგჯერ მიუწვდომელი. იოცნებეთ. აი, დღევანდელი დღე თქვენ გაგიხსნით ძალიან ბევრ შესაძლებლობას. ოცნების კუთხით, სურვილების კუთხით. ოღონდ, იცით, ემოციების არა გაცემის, არამედ მიღების. ჰაეროვანი, ცეცხლოვანი, სურვილების ასრულების დღე არის დღეს. ძალიან ბევრი დადებითი შესაძლებლობა და საჩუქარი მოვა სამყაროსგან. მე კი ბედნიერ დღეს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.